რეკორდს მოხსნის. ამ ყველაფერზე კუსა ამირანაშვილი მოგვიყვება სიუჟეტიდან გადაცემის. მიკი. მოდი ვნახოთ სიუჟეტი ამასობაში. ძალიან მწუხარ და რა ყველაფერის წინ არის და ღმერთის წყალობის აღარც ღმერთი ვეღარ არ ვიცი, არ სიტყვები არ მყოფს. არ ვიმსახურებდით. არის. ჩემი ჯე ვა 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 შეგერა ვა ეროვნების ამ კომედიანტის, რომელსაც რომის პაპი ქვია, რომაელი პაპი ქვია. ფეხი იქ რო არ დადგეს. მან ჯიბიდან ამოიღო ბღუჯა. ბღუჯა ამოიღო ფულის, ქალბატონოა და ბღუჯა. კაცი რომ მაგას იტყვის ეხლა ნუ არ. აქ მოდით ერთი რისი წავიდართ მელაქე. მოდი აქა! შიქ ხო არა აქვთ ამათ? შეგიძლიათ მითხრათ. ვა ვა შენ კარგით, შეგიძლიათ მითხრათ. არ ჩანს ეს აი სიმონ აი ეს თუ არის გინდა გასაკუთრები. დაგენისლავები ხუთ ხინკალზე არაფერიც არ მოხდება ხო არც არაფერი არა, დიადის სახელიც არ გამოჩნდება. წუთები ტანება და მამახსოვრეს ამ წლებმა წასული მახსოვს და გული არ დამწყდება არ მინდა სხვა მეტი თვალების არჩევა აქ ხარ და თან გეტყვი რომ ჩემთან დარჩება. რა უნდა ვქნა? თავზე ვიძალა რა, თავს ვერ ვიმკლავ და. ისე ამგვენი შემთხვევა არის რომ მეიკლა კაცმა თავი ჯობია, მაგრამ ცოდვა იქნებ აღარ მიგიღებენო. Where are my dragons? ამოწდე. ქვია აქ ჩვენ აი მნიშვნელოვანი. გასაგებია თქვენი, აი მე უკაცრავ. ჰელოინი რას ნიშნავს? გამარჯობა ეშმაკო. გიმაჯოს პატარა. No country I ever heard of. They speak English and what? What? English, motherfucker! Do you speak it? Yes. Spider-Man, Spider-Man, does whatever a spider can. Spins a web. Ублюдок, мать твою, а ну иди сюда, говно собачье а решил ко мне лезть, ты, засранец вонючий, мать твою. А? Ну иди сюда, попробуй меня трахнуть, я тебя сам трахну, ублюдок, онанист чертов, будь ты проклят. Иди, идиот. У меня нету. Серьезно, нету. Слышь, ёбаный в рот, что делаешь-то, блядь? Я нахуй скину сейчас сам, блядь, отсюда. რაზე გამაჯვიხნა? გამაჯვიმეს გითხრა. არ შეცხვეს მერე. ისა? შენ. მიხებ შენ გარგმოწმე. ლამაზია ეს ჩემი ცოლი, მაგრამ მე უფრო ლამაზი მინდა. ატმის ხესავით აფეთქებული და მოქნეული გავაზივი და და გუშინვე შევატყე, რომ ქალებზე დაიწყო ლაპარაკი და ესეთი აღვირახსნილი ლაპარაკი დაიწყო და შეურაცხმყოფა. მე ვუთხარი ბატონო, თქვენ თუ ქალიც ქალად გესაჭიროებოდა არა მარტო მოვლენი, რატო განცხადებაში არ აღნიშნეთ, რატო რომ მოვედი და ვისაუბრეთ, მაშინვე არ მითხარით. იცინი სულ აზროთ, იღრიჭება ესეთი რაღაცა შეურაცხმყოფელი სიტყვები, აი ისა ახსენებს ცუდ სიტყვებს ქალისა და მამაკაცის სასქესო ორგანოებს, ამას აკის კაცს. მერე იქ ლოგინში, ახლა დღეს უკვე, დღესაც კიდე ესე ლოგინში რა ქნა? ლოგინში დივანზე დაბლა სამზარეულოში დივანზე მომიჯნდა და ხელი გადამხვია და ესე. ბევრს იცნობ ისეც აი ტყუილად რო ცხოვრობს. ბიძინა! Нормально всё? იმიტომ რომ მე გადამემთხვა. დაგვათენდა. Good morning my neighbors. შენი აზრით სტალინი მოერევა თუ სპაიდერმენი? სპაიდერმენი ვინ არის? დიდი მადლობა რომ მომაწოდეთ მიკროსკოპი და მაქვს შესაძლებლობა რომ გამოვთქვა ჩემი სუბსტანციური აზრი. ეს ჩემი სუბსტანციური აზრია, გენაცვალეთ. ჩემო ძვირფასო კრწანისელებო, ძველო თბილისელებო, შინდისელებო, წავკისელებო, ტაბახმელებო. რა ხარ, რა მოვანი ხარ, რვალი ხარ, ფრანგი ხარ, სომეხი ხარ. Drugs. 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 თქვენც ხომ არ გაგაჟრიალათ, როცა საუბრობდა დიმიტრი ქუმსიშვილი ამ თავის ემოციებზე, რომ არც ისე ცუდადაა თურმე ყველაფერი ქვეყანაში. ლარი აუცილებლად დასტაბილურდება. გადავრჩენილ ვართ მეგობრებო. მე ვარ ვარნი პატარების მეგობარი, მარცვლეულის ქვეყნიდან მოსული. აუ, საბავშვო ამინდი არის თოვლი. და მაგიტო რა. შევარდნაძეს მოუტყან დედმის წნაკითხო და გათავდება ყველაფერი. მე აქ რისთვისა ვარ მოსული? მე მოსული ვარ აქ სამუშაო და ის აბა დაფიქრდი დასაკეთებელი. კარი ესე ხო აი სექსუალური ძალადობას ჰქონდა ზუსტად ადგილი დღეს ლოგინში დაწექიო დაიძინდეო მე შენო არ შეგაწუხებ არაფერი ლოგინში დაწექი მოვიდა და რამის დამახტა პირდაპირ აი რასაც ქვია სექსუალური ძალადობა. ხა ვერ ვთქვათ, მე თავი წმინდანი მგონია და რატომ? ცხოვრებაში არ მომიწევია სიგარეტიც, მარიხუანაზე საუბარი არ არის, არ ვსვამ, ხო, კაცებში არ დავდივარ. რა ასე მითხრა შვილო, საბაო, ამათ ძალიან ნუ გადაყვებიოთ, ანუ ამათ სწავლა კი არა, მაიმუნობა და ვირიშვილობა უნდათ. მეტი არაფერზე ესენი არ ფიქრობენ რა. დაამთავრებენ უმაღლესს, მერე ზოგი ტაქსაობს, ზოგი დაბოზაობს, რავი, რას გაუგებ ამათ და რათ უნდათ ეს დიპლომი ვერ გავიგე. ასე იზრდება, ხო? თურქეთთან ეკონომიკა კარგად ერთი რა ორი წამით მინდა რომ მომესმინა ყველამ ელემენტს გამოცვია. ეკონომიკა აქვს თურქეთს მრეწველობა. 4 გრამს იწონის. გასაგებია. 4 გრამს, ანუ 5 გრამზე 1 გრამით ნაკლებს. გენიოსი ხარ. ლარი უფასურდება, დღეს კიდევ გაუფასურდა. მიზეზი რა არის? არ დაიჯეროთ, ყველაფერი კარგად. და ჩვენ ამჯერად ვისაუბრებთ არა პოლიტიკაზე, არამედ სიყვარულზე. ღატაკი და არის არის. Let's go. 'Cause I'm feeling like I'm running and I'm feeling like I gotta get away, But I know that I don't and I won't ever stop, 'cause you know I gotta win every day. წუთები წამება დამამახსოვრეს გამწლებმა წასული მახსოვს და გული არ დამწდება არ მინდა სხვა მეტი თვალების არჩევა აქ ხარ და თან გეტყვი რომ ჩემთან დარჩება ფიქრები რომლებმაც მე ასე დამღალეს არ ვიცი ეს სიტყვები ოდესმე თუ გაგახარებს რადგან ეს განწყობა სევ დამდრეს უფრო არია ჩემთვის ასეთი შედეგი არ ვიცი რისი ბრალია თუ ეს ხმა შენამდე შენთვის იმედით მოვიდა იცოდე თვალი თვალს გული გულსაც იპოვიდა ცდებოდე ნეტავ რაც მე მართალი მეგონა რომ არ სურდა არასდროს ეს ხმა რომ გაგეგონა რაც შენთვის მაქვს მე სულ თან და მაქვს იქი საკუთარ თავს სადაც არ ძინავს შენზე ფიქრი და მაინც თუ შენამდე ჩემთვის დიდი ხიდია იცოდე მე ამისათვის თავი გადამიდია. რომ მოვეწყვეთ, შეგვხვდა ჩვენი დეკანი და პირველი წინადადება რაც გვითხრა ის იყო, რომ შეგიძლიათ ყველაფერი დაიკიდოთ, ძალად გაკეთებული საქმის დედა მოვტყან. თემოჭყონიას გაუმარჯოს. მაჟორიტარობის კანდიდატი, კანდიდატ მაჟორიტარიებ თუ როგორ? რუსული სწავლას რა უნდა ბიჭო, მთელი რუსეთი რუსულად ლაპარაკობს. შენ რა ღმ ლარი უფასურდება, დღეს კიდევ გაუფასურდა. მიზეზი რა არის? არ დაიჯეროთ, ყველაფერი კარგად. შენა და მაკაბაში ყმედებზე არ გცივა? რა ვიცი, ჩამიყე ხელი და ნახავ. ბოზი შვილი ვიყო. გულიც გერს, გული, გულიც გერს, გულიც გერს, გული, გული. რუსი რო რაღაც იდიოტის ტიპი იყო. მავროდი. ჩემ ყლეზე გაგორდი. ვალიკო! რვა იყო და ერთი ცხვარი რა იქნა? Валико, 8 было, один баран куда делся? შენი თავი მიათვალე? А себя ты посчитал? Нет..